Constantin Eristavi, სახელობის ექსპერიმენტული და კლინიკური ქირურგიის ეროვნული ცენტრი, საქართველოს სამედიცინო დაწესებულებათა შორის ერთ-ერთი უძველესია. Მისი ისტორია 1946 წლიდან იწყება და სამედიცინო საქმიანობის ტრადიცია დღემდე უწყვეტად გრძელდება. Სიახლეებისგან სწრაფვა ყოველთვის იყო ქირურგიის ცენტრის მისია. Სწორედ ამიტომ დღესაც თანამედროვე მედიცინის მიღწევებზე საუბრისას, თვალწინ წარმოგვიდგება ქირურგიის ეროვნული ცენტრის უახლესი აპარატურა, თანამედროვე ოპერაციები, რასაც თანახლავს პროფესიონალთა დიდი ძალისხმევის ფონზე მიღებული წარმატებული შედეგები. Constantin Eristavi, სახელობის ექსპერიმენტული და კლინიკური ქირურგიის ეროვნული ცენტრის ისტორია, ერთად ნახოთ თაკო ნაზათის სიუჟეტში. Ქირურგიის ეროვნული ცენტრი, მდიდარი ტრადიციების მქონე სამედიცინო დაწესებულება, 77 წლისაა. 1946 წელს საქართველოს ექსპერიმენტული და კლინიკური ქირურგიის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის ბაზაზე დაფუძნებულმა კლინიკამ დღემდე დიდი ტრანსფორმაცია განიცადა. ცნობილი ქართველი დასტაკარი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, აკადემიკოსი კონსტანტინ ერისტავი. Gasul საუკუნეში ინსტიტუტის დაარსების პირველ წლებში მის ფორმირებაში უდიდესი წვლილი შეიტანა ცნობილმა მეცნიერმა, ქირურგმა და საზოგადო მოღვაწემ კონსტანტინე ერისთავმა, რომლის სახელსაც დღეს კლინიკა ატარებს. Მას უკავშირდება ინსტიტუტის ორგანიზება და უმნიშვნელოვანესი მიღწევები, სამეცნიერო კვლევითი და სამკურნალო კომპლექსის აშენება. Სწორედ ამიტომ ქირურგიის ეროვნული ცენტრის მიერ ორგანიზებული ტრადიციული საერთაშორისო კონფერენცია წელს კონსტანტინე ერისთავი 1914 წლის იუბილეს მიეძღვნა. Ქირურგიის ეროვნული ცენტრი 2011 წელს ავერსმა შეიძინა და ამ პერიოდიდან იწყება კლინიკის ხელახალი განვითარება. კლინიკას თითქმის ყოველწლიურად ემატებოდა სხვადასხვა მიმართულება, რომელიც ჯანდაცვის სფეროში არსებულ გამოწვევებს პასუხობდა. Როდესაც შევიძინეთ და მივედი კლინიკის სანახავად, სულ იყო ერთი პაციენტი და ყველაფერი იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში, არ იყო არანაირი აპარატურა, არანაირი საძებლოები პაციენტების სამკურნალოდ. დავიწყეთ რემონტი, ასევე შევიძინეთ ძალიან მაღალი დონის აპარატურა და დღეს ქირურგიის ეროვნული ცენტრი საქართველოში და არამარტო საქართველოში არის ფაქტურად ყველაზე ძვირადღირებული კლინიკა იმ აპარატურიდან გამომდინარე, რომელიც იდგას და ჩვენ უკვე საშუალება გვაქვს ყოველდღიურად რამოდენიმე ასეულ პაციენტს მოემსახუროთ ქირურგიის ეროვნულ ცენტრში. ჩვენი კომპანია აქტიურად თანამშრომლობს საქართველოსთან და თანამედროვე სამედიცინო მოწყობილობებისა და ტექნოლოგიების დანერგვაში ეხმარება კლინიკებს. იქნება ეს დიაგნოსტიკა, ტესტირება თუ მკურნალობა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერ ჩვენს პარტნიორს მივაწოდოთ სრული ინფორმაცია ამ ახალი ტექნოლოგიების გამოყენების შესახებ და პასუხები გავცეთ არსებულ კითხვებზე. ეს კონფერენცია კი ამის საუკეთესო საშუალებაა. ქირურგიის ეროვნული ცენტრი ჩვენი კარგახნის პარტნიორია, რომელიც მუდმივადაა დაინტერესებული სიახლეების დანერგვით. მომავალი თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიების განვითარებაშია. ეს ეხება ყველა სფეროს და რა თქმა უნდა ჯანდაცვასაც. ქირურგიის ეროვნული ცენტრი მულტიპროფილური კლინიკაა, სადაც მკურნალობა და დიაგნოსტირება უახლესი ტექნოლოგიებითა და თანამედროვე სტანდარტებით მიმდინარეობს. 2021 წელს ქირურგიის ეროვნულ ცენტრში ბირთვული მედიცინის მიმართულება ჩამოყალიბდა. დეპარტამენტი აღჭურვილია უახლესი აპარატურით, მათ შორისაა აზიაში, აღმოსავლეთ ევროპასა და პოსტსაბჭოთა სივრცეში პირველი ციფრული პოზიტრონულ ემისიური კომპიუტერული ტომოგრაფი, რომელიც სიმსივნური დაავადებების ადრეული დიაგნოსტირების კარგი საშუალებაა და მომავალში ეფექტური მკურნალობის დაგეგმვის შესაძლებლობას იძლევა. Მას გააჩნია უნიკალური შესაძლებლობები. Პირველი, რომ მისი მეშვეობით ხდება უმცირესი წარმონაქმნების აღმოჩენა ონკოლოგიურ პაციენტებში. Მეორე, გამოიყენება იზოტოპის მცირე დოზა, გაცილებით მცირე დოზა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ კვლევისთვის და პაციენტის გამოკვლევა ხდება უმცირეს დროში. Წელს განსაკუთრებული სიახლეა ქირურგიის ეროვნული ცენტრის რადიოთერაპიულ განყოფილებაში, სადაც უახლესი აპარატი დაინსტალირდა. ამერიკული კომპანია ვარიანის ფირმის აპარატი ეთოსი. ის აღჭურვილია ხელოვნური ინტელექტით და აქვს ადაპტიური რადიოთერაპიის ჩატარების უნარი.
Am aparatii sașoalebit, Caucasis region, și șemuabicea, helunur, mai intelect, ma radioterapia și da, e aparatii sașoalebas, izlevar, uprozustat, mohte, sami znemoculobis. Ta schivebena mi-a urat upro efecturim curnalob. Arat, zdis imets, eseti da, de vipscone paciente, bistuis, samo malot, ide vigegmeba, mravali, eseti, tanametrovi aparatii ședzena da, da, instalireba, ciunzga, opileba și nume. Cuau, da, ehmareba, oncopacienteps. Computerul tomografia scansa cu trebulii adgili ucavia cu levis tanamedrove magal tehnologii urda, magal informațiul metode pșoris. Patologie bis diagnostica și gadam tot situat soret computerul tomografia ze dacă nu bitam bobin. Chirurgii eronului centris, radioterapii, departamenti, paciente psihivuri terapii, strus servis tavazops, matioris brachiterapias, brachiterapias ca copile bachciurulia electas armoibis, plexitronis HDS sihjuris conia paradit. Brachiterapism, curnalba, da, da, gigmareba, teba, titlul pacientului adaptirebuli metodi. Am aparat isaciuale, bit, ciuem curnalob, titlul vela localizație, smaciuri, ginecologiul, prostatis, kibos paciente, zuzus kibos paciente, anis kibos paciente, saclap, avis bronchis. Dacă se ne bat rom, kibos, alien, veragi, da, odeba, cum se ciuem paciente, sunt da, utrat rom, kibu, arari, scanaceni, da, ciueni gundi, da, ciueni tehnologie, bi, coazle, usa. Așorlebas, pe maximalurat, tauzliot, ești veragi de avateba. Urieta soț de samțăls, Constantine Eristavis Ahelobis, chirurgii eronul centrs, chidev sami clinica și emata. Rățnici în avzrom, mischalt arsebuli resurse bit, chidev upro beuri adamieni și zlep sargeblobas. Chirurgii eronul centri, tavis tavda pirvel misies, izrunos mokalakebis, jamftelobaze, dresec etil sindisierat, dăți armate bit astrulebs.